ეძლებით გადაადგილებულ პირებს დღეს ჰეპატიტის ელიმინაციის პროგრამის ფარგლებში უფასო სკრინინგი ჩაუტარდათ. უნივერსიტეტის ქუჩაზე მდებარე დემნილთა კორპუსთან მოძრავი ამბულატორები განლაგდა, სადაც სურველებმა გამოკვლევები ჩაიტარეს. აქციაში მინისტრი სეზარ სუბარიც ჩაერთო. მსგავსი აქცია ახლოს მომავალში დასავლეთ საქართველოში ჩატარდება. შვიდ პროცენტზე მეტი საქართველოს მოსახლეობის არის ჰეპატიტი. დაავადებული და დროზე თუ არ შევაჩერეთ, ეს მათემატიკური პროგრესიით იზრდება. ყველა დევნილთა კომპაქტურ ჩასახლებას თუ ისედაც ვინც არის ინდივიდუალურად განსახლებული, შეიძლებათ მოვიდნენ და ყოველგვარი გადასახადის გარეშე სწორად უფასოდ დაიკეთონ ანალიზები. ძალიან ბევრ ადამიანს, რომელსაც არ აქვს დღეს გამოვლენილი ჰეპატიტი, რომელსაც არ იცით თავისი დაავადების შესახებ, ეძლევა შესაძლებლობა გაიგოს. პირველი შემთხვევა რომ აი ეს ორგანიზებულად მოვიდნენ და საგვიტარებენ, რომ კივა თუ არ კივა, მაინც ხომ სასიამოვნოა.